ეს ზებია, რომელსაც ზღვა უზომოდ უყვარს. ძნელია მისი ენერგია დაიხარჯოს, მაგრამ ზღვა ამას ახერხებს, ამიტომ წავიყვანოთ ზღვაზე. ვინც არ იცით, მე ახლა მოვედი ზუგდიდის საცხნოსნო კლუბ ხარებაში. მე და ები უკვე მზად ვართ, ზღვაზე მიყვავს ალილო და ნაზლიც. მე კი გაგიზიარებთ, რა თქმა უნდა, კადრებს. მოვედი ანაკლიაში, გადმოვიყვანეთ ცხენები და მე ჩემი ჩაბარებული ები. აქ ცოტა ხანი საცობი იყო და რიგში მოგვიწია დგომა. ების კიდე უკვე ერთი სული ქონდა წყალში ეჭღუმპალავა. პირველი რამდენიმე წუთი არის ყველაზე რთული, იმიტომ რომ ერთადერთი რაც უნდა არის წყალში ყოფნა. ები დაცურავდა და მე ესე ნაბიჯებით დავყვებოდი და მაინც ჩემზე სწრაფი იყო. ამასობაში ცხენებიც შევიდნენ და ის პატარა წერტილი ებია. ამ სილამაზეების ნახვა კი ესეთ ლამაზ გარემოში კიდევ უფრო სასიამოვნოა. გზის ჩასვლაც საკმაოდ ლამაზი იყო და გადავიღეთ კადრები. ეს ები უკანა გზაზე ესე დაიღალა. შემდეგ წასვლაზე წავიყვანეთ ლაქიც, ეს ნახეთ როგორი მსუქანაა. მაგრამ მე თავიდანვე მქონდა ეჭვი, რომ ები ბევრად კარგად გაერთობოდა ზღვაზე. ამ დღესაც ულამაზესი მზის ჩასვლა იყო, ამიტომ მე და ალილომ აქაც გადავიღეთ საერთო სამახსოვრო კადრები. სანამ ჩვენ ვიდეოებს ვიღებდით, ეს ები დაცანცარებდა წინ და უკან, მერე გამოვიჭირე და გადავიღე მასთან ერთადაც ვიდეოები. და ნახეთ უბრალოდ რა საყვარელი ძაღლია. აქ უკვე გამათავისუფლეთ ტყვეობიდან და სულ ეს იყო. იმედია რომ მოგეწონათ ვლოგი დროებით.